დინოზავრი მყავს მაგიდაზე, ნახე. დავიჭიროთ, აი, თითით. მოკვდა. დღეს წარმოგიდგენთ ერთ ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარ აპლიკაციას, რომელიც თქვენს მაგიდაზე, ან არ ვიცი, სადაც არ უნდა იყოთ, გააჩენს დინოზავრს და შეგიძლიათ მართოთ ხელით და ჩვეულებრივად აი ესე ტელეფონის მეშვეობით გადაადგილდეთ, ლაივში ხდება ეს ყველაფერი, შეგიძლიათ დაატრიალოთ ტელეფონი, აქეთ-იქით მიმართულება მისცეთ და ტელეფონში ხედავთ აი ესე სად გადაადგილდება დინოზავრი კამერის მეშვეობით, მოგეთ არ ვიცი, ვერ აგიხსნით ახლა პირდაპირ გადავიდეთ თამაშზე და საერთოდ ჯერ განახებთ როგორ უნდა ჩამოწეროთ და შემდეგ განახებთ როგორ უნდა გამოიყენოთ. Monster Park-ი ქვია აი ამ აპლიკაციას და შევიდეთ ტელეფონებში, შევიდეთ ჩვენს Play Store-ებში და ჩამოვწეროთ Monster Park. აი ეს არის ჩვენი აპლიკაცია, რომელზეც ვსაუბრობ და რომელზეც გვექნება აი ეს ჩვენი დღევანდელი ვიდეო. მე უკვე ჩამოწერილი მაქვს ხალხო, ამიტომ პირდაპირ მოდით გადავიდეთ აი იქით მაგიდაზე და გავაგრძელოთ ჩვენი დღევანდელი ვიდეო. AR Core-ის მხარდაჭერა უნდა გქონდეს თქვენ ტელეფონებს. არ დაიწყოთ კომენტარებში ჩემმა ტელეფონმა არ გააკეთა, ჩამოვწერე, არ იმუშავა და ასე შემდეგ. წინასწარ გავთხილებთ. Description-ში იქნება მითითებული ყველა იმ ტელეფონის სია, რომელსაც აქვს შესაძლებლობა აი ამ აპლიკაციის გამოყენების. არ დაიწყოთ წერა Xiaomi Mi A3, Mi A2, Mi A1 მაქვს, Mi Pad რაღაცა ფიმფამ ფუმაკ და ჩემთან არ იმუშავა, მიშა რატო ვატყუებ და ასე შემდეგ. გიხსნით კიდევ ერთხელ Description-ში ჩახვალთ, იქნება სია ყველა იმ ტელეფონებისა, რომელსაც აქვს მხარდაჭერა AR Core-ის და მხოლოდ აი ამის შემდეგ შეგიძლიათ გამოიყენოთ. თუ თქვენი ტელეფონი იმ სიაში არ არის, ესე იგი ტყუილად გადმოწერთ ამ აპლიკაციას. ხო, მანამ სანამ ამ აპლიკაციას ჩამოწერდეთ, AR Core უნდა გქონდეთ ჩამოწერილი ან განახლებული. აი ეს არის ჩვენი AR Core. აქ ინსტალი მიჩანს, იმიტომ რომ მე უკვე დაყენებული მაქვს და რა თქმა უნდა AR Core-ის ლინკიც აღწერილობაში იქნება აუცილებლად. ეს აპლიკაცია არის აბსოლუტურად უფასო, ფასიანია იმ შემთხვევაში, თუ მოგინდათ რაღაც დამატებითი დინოზავრების და ეგრეთ წოდებული ფრინავი ხლიკების და სხვადასხვა ჯიშის დინოზავრების განახლება. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა დინოზავრები, ამასაც განახებთ, ეხლა როგორ უნდა ვიყიდოთ და მოდით დავიწყოთ. Later. ჩინური ახალი წელია, სეილები გამოაცხადეს და შეხედეთ. აი აქ ჩვენთან აი ესე ლაივში ჩაგვერთობა detecting-ი, ანუ ეძებს რაღაცა ზედაპირს, ესე ვთქვათ, ჩვენი აპლიკაცია და როდესაც დაინახავს რაღაც შესაბამის ზედაპირს, აი შეხედეთ, გამოჩნდა ჩვენი დინოზავრი, დაინახა რაღაცა ზედაპირი და აი აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია დავსვათ აი ეს ჩვენი დინოზავრი კი. მიუთითოთ თითით და აგერ ჩვენი დინოზავრიც დაჯდა აი აქ მაგიდად. გავადიდოთ აი ესე, ნახეთ ხალხო, დინოზავრის გადიდებაც შეგვიძლია და რა კარგად გამოყავს ჩრდილები მაგიდაზე, აი აქ სადაც მოძრაობს, შეხედეთ, აი აქ ჩრდილავს ჩვეულებრივად და აი ამ დინოზავრის აქეთ-იქით გადაადგილება, შეხედეთ ხლიკი დაფრინავს მაღლიდან სადღაც და შეგვიძლია გადაადგილებაც ჩავატაროთ, აი ამ დინოზავრს დავეხმაროთ აქეთ-იქით სიარულში და ყველაზე მაგარი, ნახეთ, ჩვეულებრივად ლაივ რეჟიმში ხედავს ყველაფერს, ანუ 3D-შია, ესე ჩვენ მაგიდაზეა ეს დინოზავრი, ცოტა ყვირილიც ვიცით, აი აუწიოთ ხმას, აი ესე რაღაცა ემოციებიც აქვს, შეუძლია გამოგვიხატოს, ნახეთ, ბრაზდება, აი თიცროვადად ბრაზდება და შეგვიძლია ამოდი კლავიატურაზე, აი აქ მითითება შეგვიძლია მოვიდეს ჩვენთან. ოდნავ გამოვწიოთ, აი ესე შეგვიძლია გვერდიდანაც მივიდეთ, აი ესე ახლოცოთ შეგვიძლია მივიდეთ. ნებისმიერი მხარე შეგვიძლია დავინახოთ, იმიტომ რომ ეს არის ახალი ტექნოლოგია, ეგრეთ წოდებული AR-ი. სხვათა შორის ბევრ ტელეფონს აქვს AR-ის მხარდაჭერა, მათ შორის iPhone-ებსაც აქვს, ახალ ბოლო iPhone-ებს თუ არ ვცდები მერვედან დაიწყო. და თითი მყარი, დინოზავრი გავაბრაზე, დინოზავრი, მიდი.
მიდი, დინოზავრი მყავს მაგიდაზე. მოკვდა. ბიჭო. ახალი გამოჩნდა. ანუ ბევრი არ უნდა აწვალოთ ეს თქვენი დინოზავრი, თორემ შეიძლება შემოგაკვდეთ კიდევაც ხელზე. ეხლა რა ფუნქციები გვაქვს აი აქ ჩვენს მენიუში? ნახეთ ხალხო. აი აქ გვაქვს მენიუ, სადაც შეგვიძლია ჩავრთოთ. მოდი ეს დინოზავრი კი ცოტა დავაპატარავოთ, აი ესე, ან შეგვიძლია კიდევ და კიდევ უფრო მეტად გავადიდოთ. ნუ ეს ყველაფერი გემოვნებაზეა დამოკიდებული, მე დავაპატარავებ იმისათვის, რომ აი აქ ტყე გავაჩინოთ. აი აქ მენიუში ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ტყე. აი შეხედეთ, ჩაირთო ტყე. ნახეთ რა მაგრაა გაკეთებული. ანუ აი აქ უკან არის ჩემი მონიტორები, შეხედეთ, აი აქ მონიტორების წინ გვაქვს აი ეს ტყე და აი ესე შეგვიძლია ვატაროთ. უკან არის ჩემი დესკტოპი, კომპიუტერი, ხეებიც გვაქვს. ნახეთ და მთელი ფლორა და ფაუნა გვაქვს. აი აქ რაც შეეხება ფასიან upgrade-ებს და ასე შემდეგ. აი აქ შეგვიძლია მზე მიუთითოთ, ანუ საიდან დაკრას სქემა და აი აქ შეგვიძლია ვიყიდოთ დამატებითი დინოზავრები. აი შეხედეთ, ყველანაირი სახეობის დინოზავრი ყავს აბსოლუტურად აი აქ და სულ რაღაც 99 ცენტის და როგორც ხედავთ, აი აქ შეგვესება ყველანაირი სახის დინოზავრები. Restores დავაჭერთ იმ შემთხვევაში, თუ უკვე ნაყიდი გვაქვს, მე წაშლილი გვაქვს ეს აპლიკაცია და თუ თავიდან გადმოვწერთ, მივცემთ Restores და ყველა ნაყიდი ფუნქციები აღდგება, როგორც ყველა აპლიკაციაშია. დავაჭიროთ Get Bundle და დავაჭიროთ Tap to Pay. დავუდასტუროთ და ჩვენი დინოზავრიკები გამოგვიჩნდება. ეხლა მეც მაინტერესებს, იმიტომ რომ არ მქონია ეს აპლიკაცია ნაყიდი, აი შეივსო, აი ხა ყველა სახეობის დინოზავრები გამოგვიჩნდება, დაიწყება ჩამოწერა, იმეილი მოვიდა, მადლობაო. კი ბატონო. და აი ჩვენი ყველა დინოზავრი. ავიღოთ ალბათ აი ეს. აი ეს მინდა. Play. აი ჩვენი დინოზავრიკიც ახალი სახეობის დინოზავრი, ხო აქ შეგვიძლია ზუმი გავაკეთოთ, აი ესე. მოდი აქ ბიჭო. მივახლოვოთ ცოტა, მივიდეთ ახლოს, აი ესე. აი ყველა მხრიდან შეგვიძლია ამ დინოზავრის დანახვაც, როგორც დანარჩენის შეგვიძლია შევცვალოთ, სხვა დინოზავრი ავირჩიოთ, ტყეც შეგვიძლია გავაქროთ, აი ესე, მაგიდაზე ნახეხურები ეტყობა, სადაც დადის, რაღაცა ინდური დინოზავრი ყავს, ცოტა, სხვა დინოზავრი ავირჩიოთ, მივცეთ play და გამოგვიჩნდება აი ეს ჩვენი, პატარები, დინოზავრები მყავს მაგიდაზე, თან ძალიან ბევრი. შემიჭამეს შნურები, გადაჭამეს ლეპტოპი, მავთული. მოდი აქ. მოდით აქ. ჯიბა. ჯიბა დინოზავრები მოდით აქ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უმეტესობა თქვენგანისა ტელეფონებზე ექნება აი ამ აპლიკაციის მხარდაჭერის საშუალება. ჩამოწერთ აუცილებლად და ძალიან ბევრს გაერთობით და იხალისებთ. დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენთან ერთად იყო მიხეილი, დალაიკეთ აუცილებლად და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace. We were born